세여서. 그렇게 이미지 누가 다 그거 없이 난 딱 쉬었어. 아이 쇼트컷. 아 쇼트컷 얼마 전에 이거는 아무것도 못. 뭐 쓰죠. 전 쓰는 쇼트컷 몇 시간 했는데. 몇 시간 컷을 했는데. 어디 맞네. 아 몇 아 야야야. 쇼트컷. 제일 잘하는 쇼트컷. 대답 차. 강사. 소아스 말이 როგორ წაიღებს მე არც კი ვიცი. ამდენი დღესასწაული. სხვათაშორის, იცი რა, შოთიკო. სულ პატარობიდან ლექსო რო წამოჩიდდა და უკვე კონცერტებს მართავდა, ყოველი კონცერტის შემდეგ აი ამ ჩვენ ოთახში იყო დღესასწაული. გქონდა ჩვენ ამის საშუალება, თუ არ გქონდა ამას არავინ არ. Ну ამას თქვენ აკეთებთ. Ну, аба вин, ახლა მე მზარეულები არ მყავდა და ну, მოკლედ. Да, არც ამლაგებელი, არც და. Тебе гиყვარდა თქვენ ეს დღესასწაული? Я მიყვარდა, მე ვთვლიდი, რომ თითეული წარმატება უნდა აღინიშნოს ოჯახში. Рато. Უნდა აღინიშნოს, რომ ეს რა, აი, რატომ არის ახლა ეს ყველაფერი? ყველა კონცერტები შემდეგ სადუკრავს ეკარნეგი ხოლში თუ Every fisher hold she to Albert hold she English to Lascala she so მე იმართება უზარმაზარი ტრაპეზა ესე იგი супра იმიტომ რომ ეგრე მიეჩვია არ შეუულია მაგას არ შეუულია კონცერტი შემდეგ დაიხუროს ხუდი და წავიდე საფში არ შეუულია შენ ჩამოვიდები ეს 65 წელს. ხო? არა. 65. კაცო 65-ში ვიყავი ტურისტულად. და ეს უკვე 65-ში გორდა და ოდელო. ფოტიკო რისი მიშილია, იცი? ისეთი გადავსებული ვარ. ისეთი ეგეთი დღეები მე არ მქონია რასაც რაღაცის მეში ჩემო მოგეშენია ევროპის მაგერა ვარ არა მე ჩემთანზე არაფრის არ მეში პირველ რიგში ჯანმრთელობა. მეტი არაფერი არ უნდა. აჰ, ჯანმრთელობა და უმერთო არ კონდეს არავითარი შვილები კარგად უყოფოს, რომ არ კონდეს რაღაცა აუტანელი დისკომფორტი. ეს არის ჩემი. და მე ყველანაირად ვეცდები, რომ რამდენადაც შემიძლია. რამდენადაც შევძლებ იმდენჯერ შეუსუბუქო ჩემს ხრივ,
არასოდეს არ მეუნები მე ლექსოს, არ ვეწუწუნები ანას. ყველაფერს კარგს ვეუნები. როგორ ხარ, სულ ვეუნები, ოკეი ლექსო, ოკეი, კარგად. ამ დროს მაქვს პრობლემები, მაგრამ და რატო? მე ვთვლი, ეს არის პირველი მოვალეობა მშობლის. აბა ის არის სწორი? ამოჭყლიტავენ შვილს. დედა არი თუ მამა არი თუ ვიღაცა და ზოგი ამბობს, აბა რა თქინდა შვილი თუ არ მინდა იმისათვის რომ იფრინო ის იმან ლაღად. ღმერთო შემიცახვის. რა ვიცი, შუთიკო. მთელი ცხოვრება, это хождение по мукам.